Gurjanis gamkeoba uqve adastureps rom stikhit dazaralebul rayonshi dekorativuli sanaguebisa da saupiseavejis qidvas apirebs. Gamoçxadebuli tenderis shesakheb informatsia uqve mesame dghia sakhmtsipo shesqidvebis agentos webgverdzedebs. Am gantskhadebidan irkveva rom dasetqvili Gurjanis gamkeobas 15 sanaguis karadebis magidebis skveris kamebis aseve mosasonebeli skamebis shezena aqs gadaqvateli da amiznit 75000 dollaris dakharjvas gekmavs. Da es mashin rodesats stikhit dazaralebul rayonshi მოსახლეობა უმძიმეს პირობებში იმყოფება და კომპენსაციების მოლოდინშია. მეცხრეახის კორესპონდენტს დღეს გურჯანის გამგეობაში უთხრეს, რომ ტენდერისთვის მზადება ერთი თვის წინ დაიწყო. შესაბამისი დოკუმენტაცია კი 19 ივლისს საღამოს შეგროვდა, რის შემდეგაც გამგეობის ერთ-ერთმა თანამშრომელმა ტენდერის შესახებ ინფორმაცია სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს ვებგვერდზე ატვირთა. სტიქიის მიუხედავად რაიონის მუნიციპალიტეტი ტენდერის გაუქმებას არ აპირებს. Მოგესალმებით, ტენდერის გამოცხადება სჭირდება გარკვეული პროცედურები. ამას შეიძლება უნდა ჩამოყალიბდეს რა გვაქვს შესაძენი რისთვის სჭირდება, რა ფაზა უნდა მოხდეს ამ ყველაფრის განფასება, შედგეს ოკუპების სხვადასხვა დოკუმენტები, მოეწეროს ხელი და ამ ყველაფრის შემდეგ უკვე ტექნიკურად ხდება მისი ატვირთვა საიტზე. ზუსტად აი ეს ყველაფერი განხორციელებული იყო სტიქიამდე და სწორედ ამის შემდგომ უკვე ოთში განხორციელდა მისი ატვირთვა საიტზე, რომელიც გააკეთა შესაბამისმა პასუხისგებელმა თანამშრომელმა.